გასულ უქმეებზე Katy Perry და Orlando Bloom-ი იტალიას ესტუმრნენ, რათა ვატიკანში საქველმოქმედო კონფერენციას Unite to Care დასწრებოდნენ. ვარსკვლავები რომის პაპსაც შეხვდნენ. საქმიანი შეხვედრის დასრულების შემდეგ მსახიობმა და მომღერალმა ევროპის ერთ-ერთი ყველაზე რომანტიკული ქვეყნის ღირსშესანიშნაობების მონახულება გადაწყვიტეს. გასეირნების დროს ისინი კლასიკურ ფორმაში იყვნენ გამოწყობილები, გადაღებული ფოტომასალა კი მათ საკუთარ სოციალურ ქსელებში გააზიარეს. Coachella-ზე წარმატებული გამოსვლის შემდეგ Beyoncé-მ დასვენება გადაწყვიტა. ვარსკვლავი მეუღლესთან ერთად კალათბურთის მატჩს დაესწრო. მოედანზე ერთმანეს პოპულარული ამერიკული გუნდები New Orleans Pelicans და Golden State Warriors უპირისპირდებოდნენ. სწორედ ამ უკანასკნელი გუნდის Twitter-ის ოფიციალურმა გვერდმა გამოაქვეყნა ვარსკვლავების ფოტოები წარწერით. განსაკუთრებული სტუმრები ჩვენთან არიან. თამაში სწორედ მათი გამარჯვებით დასრულდა. Beyoncé კი აშკარად კმაყოფილი დარჩა. Billboard Latin Music Awards-ზე Jennifer Lopez-მა სიმღერაზე El Anillo კლიპი წარმოადგინა. ვარსკვლავი ვიდეოში დედოფალს განასახიერებს, რომელიც რჩეულისგან გულისა და ხელის თხოვნას ელოდება. სიუჟეტი ლოპესისა და Alex Rodriguez-ის ურთიერთობას პარალელურ რეჟიმში ასახავს. მომღერალი არმალავს, რომ ქორწინების ჯერ კიდევ სჯერა. ცოტა ხნის წინ მან და მისმა boyfriend-მა New York-ში 15 მილიონად შეფასებული მდიდრული საცხოვრებელით შეიძინეს.